მიმატოვო რა, სადა ხარ ჩიჩი? არ მიმატოვოთ ხო? მე გადავედი, ბიჭო, შემომილაწუნე, ჩემი დედა მოტყან, ან დანა უნდა ჩავირტყა გულში და გადამარჩინე ბოზი. ღადა, ოპტო. მე ღადავე, ბიბო, ეხლა დავს დავიბრიდავ, გადავხტები ზღვაში შული ვიყო. მე ღადავე, ბიტო. არა. და შენ მეუნები, ბიჭო, შანსი არა გაქვს, ხო შენ შიქ ხო არა გაქვს, ჩემი დედა მოტყან. ეს რა ვნახე, ბოზიშვილი ვიყო, ხარფეხას მინარე, არა მგონია შეყვარებული იყოს ჩემი დედა. ისე კი უდევს რაღაცა სხვა სტორი და რაღაცები მაგასთან ბოზიშვილი ვიყო. იმენა ზურგითაც და წინათაც ნახე სახე გადამული წარბა ერთ წარბა რო არის, ვინ არის ბოზიშვილი? ჩემი დედა მოტყან, მე რა, თან ისე ეხუტება, რომ აი იმენა მტყნელია ბოზიშვილი. აი რა ბიჭო, ჰოლივუდის სტარებს ეუნება უარს და მაგასთან დადეს, ბიჭო, არ გამომაყლეო. ისე პრინციპში ლილოსთან იყო და ლილოს მერე აუ უნდა თავი უნდა მოვიკლა ბოზიშვილი იყო და მამა იმენა ბოზიშვილი იყო, იმენა ქალების მამა და იღა ობეხე მყავს, აუ რა მაგარი ნორდენ ლაითია. აუ ხარფეხაზე გამიტყდა იმენა თავი უნდა მოვიკლა. ჩემი რავი ბიჭო, ისე ტიპებს რავი, ცხვირს უწევენ და რომ იწერო შეიძლება იმენა ბოზიშვილი იყო გცემოს და რავი, არ ვი რა გაუკეთა მაგ ტიპმა, წარბებით უწევდა თუ რა არის ბოზიშვილი. ერთ წარბაა ტიპი, ჩემი დედა მოტყან, იმენა ერთი წარბაა. ჩემი დედა მოტყან, თავი მართლა უნდა შემომარტყა, რომ გამომაფხიზლო, იმენა სიზმარი მგონია. ეს რა ვნახე ჩემი დედა? აი მე რა დღეში არიან? ცოდოები არიან ბიჭო, დავიჯერო გემუნება როგორ არა ფეშენიო და ისაო და ჯერ ბიჭო მე გამიტყდება რომ ეგეთი ყლეზმანი და შორტებით გავიჩიტო ეგეთ ნაშასთან ბიჭო მე გამიტყდება. ჩემ თავს არ ვაკადრებ მაგას და ეს რა არის თო ეგეთის მაინც რო გავიჩიტო ზედ არ შემომაფურთხებს და აი ამ ჯერა. ჩემი დედა მოტყან ბიჭო რა ღადაო ლი რო ეჯდა ვიღაცას მანქანაში ნაიკის ბოტასები რო აცვიან სნიკერსები ჩემი დედამ ღადა გუჩებიო და რავი 1500 ევროებს ვაძლევ პეხსაცმელებში და იმაში რომ ქალებს ვეპრანჭო და ჟიგოლო და რამე და ჩემი დედა მოტყა თურმე წადი ლილოში შეუკვეთე რაღაც სნიკერსი და ეგ არის არა ე. ჩემი ნენა თურმე ლილო ყოფილა რაც ყოფილა ცო ეხა გადავდივარ ლილო გახდა ჩემი გარდერობი ბუტიკი შვილიო. რავი ჩემი ზმანი რაღაც შემყლეთ მინდა ვისთვის ვიყიდე მაშინ ამხელა ფულები ვხარჯე შეჩემა ამა და რამე და მე თავის გონია და ტიპები ჩემი დედა მოტყან ტიპები რაღაცა რედ კროსის იმეებით კერავენ ქალებს შორტები და იმეები. წარბები უნდა მოუშვა ეხლა მოუტყნავ დედის დროს. ბოზიშვილი ვიყო. გადავიბა წარბები უნდა გადავინერგო შუაში შვილი ვიყო. იმენა მე თურმე რა, თურმე ხედავ როგორი კაცებია მოდაში, შვილიო, მე რო ვიპრანჭები და ჩემი ნენა. რა ჩემ ყლეთ მინდა გადაპარსული თავი და წვერები და თურმე იყავი ყლე და იმენა ქალებს გააძრობ შვილიო. აქამდე რო სად იყავი შეჩემა აქამდე? ყლეები ისე არის ეგ გემოვნება, ხო იცი ქალი შეიძლება იყოს ძალიან ლამაზი, მაგრამ ყლე გემოვნების იყოს. ბოზიშვილი იყოს მახინჯი და მაგარი გემოვნების, ჩემი დედა. როგორც მართლა ძმო ლილოს ბაზრობა. ეს რა ვნახე ბოზიშვილი, რა კოშმარი მანახე? ეს რა მანახე ჩემი დედა. კიდე უნდა ვნახო. ჩემი დედა არ მჯერა, თვალებში უნდა შემოვირტყა რა, სპიჩკის ღე უნდა ჩავიგდო რაღაც. ისე რა არის თო. ეხლა წარმომიდგენი ამ ფულის გამო ეს ბოც რა ყლესთან იქნებოდა, აი ხო ვაფშე ჩემი შეიძლება ეს იმასთან შედარებით ალენ დელონია. ბიჭო ფაცაციას ქმრებიდან ისე რო გადახე, აი რო გადახედო აჯიკა, ფაცაციას ქმარი,. ის ვიღაცა ღიპიანი ყლე რო იყო, ვიღაც ბავშვი რო გაუჩინაო, ისა ეს, აი მაგათ შენ ხედავ რომ აღარ გამიკვირდე. ამას ახალგაზრდა მაინც ყავს ერთ წარბა და მაგათ ბევრები. ჩემი დედამ ის რო გააძრო იქ მაგის ქმარი ლილოს კლეჩატი შალვით, მოკლე შალვით ფეხის კოჭები რო უჩვენს, ვაიმე ბოდიშო. დამბრიდოს ვინმემ რა შვილ.